დაჯდა თუ არა კამერა პირადად. ხა რომ ხლი შენ. დაჯდა? რაო? მშვიდობასო. არა, კამერა არა. არა? არა. და რატო რა მოხდა? იმიტომ რომ არა. და სად აქ არის სოფელში უყოს რა რო გადაუღოთ? როგორ? რო გადაუღოთ, იქნებაც აქ არის რო შევეკითხოთ ერთი ორი. სახლში არ არის, არა, ისე გასულია. სოფელში იმყოფება? არ ვიცი. დილას გავიდა და არ ვიცი. არა. სად არის ნამდვილად. საერთოდ სოფელშია, ხო? საერთოდ სოფელშია. სხვა ბიჭებზე თუ გვაქვთ ინფორმაცია? არაფერი. ლერიც არ ხვდება სხვა ბიჭებს? როგორ არ ხვდება? ანუ ის ბიჭებიც სოფელში არიან. კი. კარგად არიან, სოფელში არიან. სოფელში სიწყნარია, მაგრამ ჯარი მიდის ზევით. ჯარი შეყავთ ხეობაში? შეყავთ, კი. თუ გამოყავთ ჯარი ხეობიდან? ალბათ იცვლებიან, გუშინ მაგალითად დავინახე რომ გამოვიდნენ კიდევაც. მაგრამ უფრო დღეს წავიდა მეტი. რა ინფორმაცია გაქვთ იმ ხუთ ბიჭზე, რომლებიც გაიტაცეს? თუ იცით სოფელში არიან ამჟამად? მე მგონი სოფელში არიან. ეხლა თავისთავად შეშინდებოდნენ რა, აბა აი ბარადიანები თქვენ ნახეთ რაც დაბრუნდნენ წვერები? არა, არ მინახია. არც გამოდიან გარეთ, ალბათ რატო ზოგი ხომ არ იცით? ხო შეშინდნენ რა, რაღაც ღამე ვეღარ იძინენ ბალღები და. ანუ ღამე ვეღარ იძინებენ შეშინდნენ. ხო, შიშისგან აბა ის ხალხი რო ესე რა იქნება აბა. რო არ დაეხსნათ ალბათ ხო ფიქრობ ან მომკლავენ ან რაღაცა და ეგ არის დანარჩენი აბა რა უნდა გითხრათ. აქ თქვენც ხედავთ რომ სიწყნარეა. სოფელში ამჟამად არის სიმშვიდე, სიწყნარე, არავითარი პანიკა არ არის, არავითარ შიშის ქვეშ არა ვართ. ჯარი გაყავთ თუ შემოყავთ? ჯარი გავიდა უკვე და გაყავთ თუ გამოყავთ, ეხლა ჩვენ აქედან რას ვიგებთ იმ გზაზე? ჩვენ აქეთა ვცხოვრობთ. იმ ხუთ ადამიანზე, რომლებიც გაიტაცეს, რა ინფორმაცია გაქვთ? არიან ამჟამად სოფელში? სოფელში არიან და ძალიან მშვენივრად აგრძნობენ თავს, არავითარი ზეწოლა იმათზე არა ყოფილა, როგორც ლაპარაკობენ. თქვენ ნახეთ პირადად? პირადად მე არ მინახია, მაგრამ ჯანმრთელად არიან და ჯანმრთელად არიან და კარგად არიან.